Konnichiwa, Здорово, bratz. Სიმართლე გითხრათ, რაღაც პონჩი არ ვიცი ახლა ამ არხზე რას ვაკეთებ. Ახლა არის დილის 4 საათი, 3 საათი და 57 წუთი და რამდენი ხნის შემდეგ და 2 წლის შემდეგ დავბრუნდი ამ არხზე. Wow. ხო დაბრუნება ცოტა ისეთი ხმამაღალი განაცხადია, არ ვიცი ჯერ რას ვაკეთებ საერთოდ, უბრალოდ უცებ მომინდა ვიდეოს ჩაწერა. თან ცოტა როგორ მომინდა ვიდეოს ჩაწერა, მაგასაც მოგიყვებით. მოკლედ მანქანით მოვდიოდი სახში, მომივიდა ტელეფონზე რაღაცა ნოტიფიკაცია, Facebook-იდან, Facebook ჯგუფიდან და უბრალოდ რაღაცა ვიდეო იყო დასადასტურებელი. გავხსენი ეგ ნოტიფიკაცია, შევხედე ვიდეოს და უცებ თავში დამარტყა, რომ ვიდეოების ჩაწერა ხო არ დავიწყო ისევ. და აქ ვარ. ალბათ დაგებადათ ლოგიკური კითხვა, სად ვიყავი აქამდე. რა თქვენი საქმე? ხო, ზუსტად მაგას შვებოდი, ზუსტად მაგით ვიყავი დაკავებული. და სინამდვილეში კიდე ვინც თვალყურს ადევნებთ ჩემს სხვა არხებს, იკარი 01, ალექს რაზმაძე ვლოგების არხი, ასევე ვინც თვალყურს ადევნებთ ჩემ Instagram-ს და Telegram-ს, გეცოდინებათ სადაც ვიყავი, მაგრამ მაინც მოგიყვებით რა. უეჭველი იქნებით ისეთები, ვისაც გეზარებათ გადასვლა და ნახვა ამ ყველაფრის, ან თვალყურს არ ადევნებდით და ნუ მოკლედ ვიტყვი ამ ვიდეოშიც. ვაწყობდი მანქანას. Stream-ავდი. ვიღებდი ვიდეოებს ჩემი ავტობლოგისთვის. მე მგონი საონბორდო ადგილიც უპოვე. მუშაობდი. ვაკეთებდი ვიდეოებს ტონის არხისთვის. ასევე შემიძლია დავაანონსო ჩემი ოპერატორი ალიკა რაზმაძე. და რავი მოკლედ, ხო, აი ეგეთ ამბებში ვიყავი. და რაღაც პონჩი დავიკიდე ეს არხი, რაღაც პონჩი კი არა, მაგრა დავიკიდე ეს არხი. და აი დარწმუნებული ვარ, აი აქვე უეჭველი გაგიჩნდებათ ის კითხვა თუ რატო დაიკიდე ეს არხი, ალექს. ანუ ესე კარგად მიდიოდა ყველაფერი, კარგად დებდი ვიდეოებს, სასაცილო ვიდეოებს, საინტერესო ვიდეოებს და ასე შემდეგ და უცებ ბუმ და დაიკიდე ყველაფერი. რატო? და თან იმ დონეზე დაიკიდე ეს არხი, რომ ახალ წელს 2023 წელს დაარღვიე უდიდესი ტრადიცია და არ ჩართეს ახალ წელს სტრიმი. მე ეს ვქენი, მე დავარღვიე ეგ ტრადიციაც. ახლა მოკლედ მოგიყვებით თუ რატო დავიკიდე ვიდეოების დადება ამ არხზე. კარგად მოკალათდით, დაითრიეთ სნექები, რავი, რამე დასალევი, ჩაი, ისა ესა, მოკლედ, როგორც ყოველთვის და ხო, მოგიყვებით. ვეცდებით მაქსიმალურად მოკლედ მოყო ეს ყველაფერი. ბოლო ვიდეო დავდე 2021 წელს. ვა, даже სცენები მაქვს, ხო არ გადაობ. ეიო, სცენებიც მქონია. ოკეი. ბოლო ვიდეო დავდე 21 წლის 21 აგვისტოს და აქ 33716 ნახვა. პირველი მიზეზი იმისა თუ რატო დავიკიდე ვიდეოების დადება არის ნახვები. ბანალური, მაგრამ მარტივი მიზეზი რა. ანუ გამოდის ესეთ თემა, რომ წარმოიდგინეთ ახლა. ამდენი ხნის განმავლობაში, აი როდის გავაცოცხლე თავიდან არხი. აი ამ ვიდეოს შემდეგ, მე მგონი, აი ამ ვიდეოდან გავაცოცხლე არხი. და ნახვების რაოდენობა იმის შემდეგ, რაც მანამდე იყო. აი 70 276 102 128 bla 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 მაგ ნახვების შემდეგ უცებ არხს რო ვაცოცხლებ 18000 ნახვა. ნუ მე ამ ვიდეოს შემდეგ ამ ვიდეომ კი აიღო 119,000 ნახვა, მაგრამ ამ ხელა ყურადღება ამ ვიდეომ დაიმსახურა მხოლოდ იმის გამო, რომ ნუ სათაურში არის ანიმე. ხო, სათაურში ანიმე, thumbnail-ზე ანიმე და ასე შემდეგ. მხოლოდ ანიმეს გამო. Okay, we get it. ნუ დანარჩენ ვიდეოებსაც რო შეხედო, ნახვებს ყველა ეგრე არის, ანუ ერთ ერთმა ვერაფერი ვერ ქნა. ნუ კაი, ეს ვიდეო ნაუ გამოირჩევა, იმიტომ რომ თითქმის 50,000 ნახვა აქვს, მაგრამ ისიც იმის გამო, რომ ნუ ჰიტა აქვს thumbnail-ზე. გასაგებია ეგეც. ერთ-ერთი ყველაზე მთავარი და ბანალური მიზეზი არის ნახვები რა. ანუ გამოდის ის, რომ ძალიან დიდ ეფორტს ვდებ ვიდეოებში, ძალიან ბევრს მუშაობ ვიდეოებზე, იმიტომ რომ ანუ რო ხვდებოდეთ, პროსტა რო ხვდებოდეთ პირველ რიგში ახლა აი აქ რო დავჯექი, დილის 4 საათია. აი უკვე 10 წუთია ვიდეოს წერ. დილის 4 საათია. მთელი ღამე მქონდა იმისთვის, რომ აქამდე ვიდეოს ჩასაწერად დამჯდარიყავი, მაგრამ აი ფიზიკურად ტკივილს გძნობდი, სანამ ვიდეოს ჩავწერდი, მარტივად რო აგიხსნათ რა. რას გულისხმობ მაგაში რა? მორალური მომზადება გჭირდება იმისთვის, რომ ვიდეო გადაიღო. ყველას ესეთი მარტივი გონია, რომ აი იუთუბერი დაჯდა
რაღაცა ვინც ვიდეოებს იღებს რა YouTube-ზე დაჭდა, ფეხ-ფეხზე გადაიდო, რაღაცა უცებ ჩაწერა, უცებ რაღაცა რედაქტორში შეაგდო, დაჭრა ეს ვიდეო და დააგდო YouTube-ზე და ძალიან ბევრი ნახვა აქ და ძალიან ბევრი ფული შეძდის და ასე შემდეგ. ანუ პროსტა იმისთვის რომ დამჯდარ ვიყავი და ცოტა აზრები დამელაგებინა თავში და ვიდეოს ჩაწერა დამეწყო, დაახლოებით 4 საათი დამჭირდა. დაახლოებით არა 4 საათი დამჭირდა. უბრალოდ მორალურად მომზადებული ყავი ამისთვის. მეორე კიდე, აი ახლაც რომ ვზივარ კამერის წინ, საუბრობ რაღაცაზე, ვცდილობ რომ აგიხსნათ, მოგიყვეთ და ასე შემდეგ, ანუ ჩავწერო ვიდეო. ძალიან აი როგორ ავხსნა არ ვიცი. რთულია. ანუ რთულია. ყოველ დღეც რო აკეთებდე ამ ყველაფერს, მაინც რთულია რა, იმიტომ რომ ანუ მიჩვევის თემა კი არა, აი უბრალოდ კამერასთან ურთიერთობის თემა არის რა. აი ესეც სიუცეში, როდესაც ვზივარ, თქვათ, კამერის წინ და რაღაცაზე ვსაუბრობ რა, არ ვიცი, რთულია ჩემთვის. რაღაც პონჩი რთულია. მორალურად რთულია და არა ფიზიკურად რა. მაგაზე მარტივი მე მგონი არაფერი არაა, რომ კამერა ჩართო უბრალოდ და ჩაწერო ვიდეო. ოკეი, მაგრამ აი ხო ხდებით. შემდეგი, დანარჩენ ეფორტში რას გულისხმობ, არის ვიდეოს მონტაჟი რა. ანუ გადაღებული მასალის უკვე დაედიტება რედაქტორში, რავი, ვინ რაში მუშაობს არ ვიცი, მე კონკრეტულად Premiere Pro-ში ბევრს გაინტერესებდა. დარწმუნებული ვარ, ეხლაც რო ვთქვა და კიდე მილიარდჯერ რო ვთქვა, მაინც დამისვავთ ამ კითხვას. ოკეი, მაგრამ ნუ Premiere Pro-ში ვაედიტებ ყველა ვიდეოს. ხო, აი ეხლაც რატო ნერვიულობ? დილის 4 საათზე ვზივარ სახში, ჩემი კომპიუტერის წინ, ჩავრთე კამერა, მივიდგია ესე მიკროფონი, ჩავრთე OBS-ი და ვნერვიულობ. რატო? ოკეი. ყველაზე დიდი დრო რა თქმა უნდა მიაქ editing-ს ვიდეოსი რა. თან ისეთ edits, როგორც ჩემ არხზე ყოველთვის ყველა ვიდეოში მქონდა. პროსტა ისე არ არის, რომ აი გადაიღე ვიდეო, შეაგდე, დაჭერი და ატვირთე YouTube-ზე არა. ანუ ყველაზე მაქსიმალურად ისე უდგები რა ამ საქმეს, რომ მაქსიმალურად დინამიური იყოს, მაქსიმალურად არამოსაწყენი და საინტერესო საყურებელი მაყურებლისთვის და ასე შემდეგ რა. შესაბამისად ძალიან დიდი ეფორტი სჭირდება ამ ყველაფერს, ძალიან დიდი დრო, ძალიან ბევრი ძალა, გათენებული ღამე და ასე შემდეგ რა. და ეხლა წარმოიდგინეთ, რომ აი ამდენ ეფორტს ჩადებ ამ თითო ვიდეოში, ხო? აი, თქვა შეიძლება იღებდე რამოდენიმე საათი. ჯერ სანამ გადაღებას დაიწყებ, ხო, იდეა უნდა მოგივიდეს თავში, შემდეგ ყველაფერი უნდა დაამუშავო თავში, შემდეგ მორალურად უნდა მოემზადო იმისთვის, რომ დაჯდე ვიდეო გადაიღოს, შემდეგ აი ესე აკანკალებული ხელებით უნდა დაჯდე და გადაიღო ეს ვიდეო ისე როგორც შენ გინდა და შენ წარმოდგენაში გაქვს. შემდეგ ეგ ყველაფერი გადაღებული მასალა. შეიძლება რამოდენიმე საათი იყოს შეაგდო რედაქტორში. რამოდენიმე დღე აედიტო და ათენო ღამეები, რომ უფრო მალე გააკეთო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ უმეტეს შემთხვევაში დღისით არ გწალია იმისთვის, რომ უბრალოდ თელი დღე იჯდე და ვიდეო აედიტო და ღამე გიწევს მაგის გაკეთება. პლუს მუდმივად გამოუძინებელი ხარ, იმიტომ რომ ამის გარდა კიდე სხვა საქმეებიც გაქვს. მოკლედ, ძალიან დიდ ეფორტს დებ ამ ყველაფერში. პლუს კიდე thumbnail-ის გაკეთება. ჩემ thumbnail-ებსაც დააკვირდებოდით ალბათ, რომ თლად უხარისხო და ბანძი thumbnail-ები არასდროს არ მქონია და ყოველთვის ძალიან დიდ ეფორტს ვდებდი thumbnail-ებშიც კი. და ხო, ტვირთავ ვიდეოს და გაქვს 15, 20 30,000 ნახვა. აი ესეთი ტრაგედია მეგობრებო და ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, ანუ ყველაზე დიდი არა, მაგრამ ერთ-ერთი მიზეზია. მეორე მიზეზი არის ის, რომ რაღაც პონჩი მომბეს და ის რასაც ვაკეთებდი რა. პრინციპში არც არაფერს საინტერესოს არ ვაკეთებდი, უბრალოდ რაღაც. ადრე მომდიოდა რაღაცა იდეები და ვიღებდი აი ესეთ ვიდეოებს, როგორცაც ვიღებდი, მაგრამ მე გავიზარდე, ხო, საკმაოდ გავიზარდე მაგ ყველაფრიდან და ბევრი ვიდეო ასევე, ნუ წაშლილი არა, მაგრამ დაფარული მაქვს არხიდან. მე როდესაც გავიზარდე უკვე ამ ვიდეოებიდან, შემდეგ მქონდა რაღაცა პაუზა, დავბრუნდი ისევ დავიწყე ცოტა უფრო სხვანაირი ვიდეოების კეთება. აზრს კარგავ, როცა ვლაპარაკობ უკვე აი ეგეც არის კიდე ძალიან დიდი მინუსი, რომ დიდი ხანი რო რაღაცაზე ვლაპარაკობ და აზრს კარგად ვერ ვაყალიბებ, მე აზრს კარგავ. ხო, ჩემი ძალიან დიდი პრობლემა მაგ თემაში. შემდეგ ისევ დავბრუნდი, დავიწყე აი ესეთი ვიდეოების გადაღება, სადაც ნუ აი ილვაის თემა იყო, ჯგუფში გაზიარებული მიმების და პოსტების რევიუს ვაკეთებდი, მიმ რევიუს და მსგავს რაღაცეებს, ნუ ძირითადად ეგენი იყო. 3 წალი ვლოგი იყო ჩემ მანქანაზე, რომელიც უბრალოდ დავტესტე როგორ გამომივიდოდა და მე მომეწონა და დალშე ვის მოეწონა, როგორ მოეწონა აღარ ვიცი, იმიტომ რომ ნუ ნახვებს ეთყობა, რომ კარგად არ წავიდა რა საქმე. TikTok რეაქცია გადავიღე, მე მგონი 2, სულ 2-ც არ, ხო 2 გადავიღე. დიდად TikTok რეაქციების მუღამი არ მქონია და შემდეგ აი ეს ვიდეო იყო. სადაც მივხვდი, რომ всё, dude, აზრი არა აქვს. არც მე აღარ მაინტერესებს ამ ვიდეოების კეთება და არც არავის არ აინტერესებს ამ ვიდეოების ყურება. და მაგიტომაც უბრალოდ მოვისროლე და მეთქი, всё, დავიკიდეთ თქო.
ხო, ანუ მარტივად რო ვთქვა, ესეთი ფორმატის ვიდეოების კეთება მომბეზდა. მე თვითონ მომბეზდა, იმიტომ რომ ნუ რო გადავხედოთ ძირითადად რა იყო. meme review, ანიმეზე გავაკეთე ერთი ვიდეო და მე უბრალოდ მივხვდი რომ იმდენად რთულია ანიმეზე ვიდეოების კეთება, რომ like არ მინდა. ჩემი არ არის ეგ, მაგ ხელა effort-ის ისედაც ძალიან დიდ effort-ს ვდებდი ვიდეოებში ყოველთვის და ისეთი feedback-ი რომელიც მინდოდა რომ მქონოდა არასდროს არ მქონია და ეხლა კიდე უფრო დიდი 10 ჯერ უფრო დიდი effort-ი უნდა ჩავდო ვიდეოებში, ანიმეს ვიდეოებზე ვსაუბრობ რა. საიდანაც ასევე არ მექნება არანაირი ეგეთი feedback-ი რა. არც მონეტიზაციით, არც ზოგადად community-ის feedback-ი. შესაბამისად მეთქი, okay, ამ ერთმა ვიდეომ რაღაცა ქნა და მე დალშე like მოდი აღარ ვიზაო. That's it. შემდეგ რა იყო? ნუ ეს საავტომობილო თემა გადავიტანე საერთოდ სხვა არხზე, იმიტომ რომ მაგ პერიოდში გაკრას მივხვდი, რომ ავტო თემა მაინტერესებდა და ავტო თემის გადაღება მინდოდა, რაღაც ავტო ბლოგის პონჩი და ასე შემდეგ და მაგისთვის თალკე არხი გავაკეთე და ნუ იქ გადავიტანე ეგ ყველაფერი. სწორიც მიქნია სხვათა შორის. და შემდეგ ძირითადად just რეაქციები იყო რაღაც კომენტარებზე, TikTok-ზე, YouTube-ის ტრენდებზე, ისევ კომენტარები, მიმებზე და ასე შემდეგ. ანუ მოკლედ ჩემთვის არის ესეთი რაღაცნაირად მოსაბეზრებელი კონტენტი რა. სხვა იუთუბერებს რო უყურებ რა, აი პროსტა დავჯექი ერთ დღეს და დავფიქრდი მე რატო ვაკეთო იგივე რასაც აკეთებს ყველა. ანუ არ მინდა. და ეგ მეორე მიზეზი. მესამე მიზეზი რა თქმა უნდა ის არის რომ ხო feedback-ი არ მქონდა. ნახვების feedback-ზე აღარ ვიძახი. აქ მაგ კონკრეტულად მონეტიზაციის feedback-ზე რა. ყველას რატომღაც აი ძალიან ბევრჯერ გამიგია სხვებისგან და რომ რატომღაც ჩემზე ძალიან ბევრი ისე ფიქრობს, რომ თითქოს ძალიან ბევრს შოულობდი ყოველთვის YouTube-ით. არა. საერთოდ არა. შემიძლია დავასაბუთო, მაგრამ რა თქმა უნდა ამ ვიდეოში არ გავაკეთებ ამას. და აქ რა თქმა უნდა რაღაცა ცალკე რეკლამა არ ითვლება. იყო. ბევრი არა, მაგრამ იყო ცალკე რეკლამაც და ასე შემდეგ, მაგრამ ანუ რა effort-საც ვდებდი ამ ვიდეოებში და ამ არხში და რა დროსაც ვუთმობდი, მაგის სათანადო შემოსავალი არ მქონია მაქედან რა. ეხლა ეგ არის ფიქრობთ ოღონდ რა, რა თქმა უნდა, თავიდან და ზოგადად არასდროს არ გამიკეთებია ვიდეოები და YouTube-ზე არ მოვსულ არის მისთვის რომ ფული მეშოვა და ასე შემდეგ, მაგრამ თავიდან ნუ რა თქმა უნდა ყველა ვინც YouTube-ზე იწყებს და ვისაც ევასება ვთქვათ ვიდეოების გაკეთება და ეგ საქმე, ყველა იწყებს რაღაც თავისი ენთუზიაზმით რა. ვიდეოების გაკეთების მუღამი გაქვს უბრალოდ და აკეთებ ამ ვიდეოებს, ხო? მაგრამ რაღაც პერიოდის შემდეგ, როდესაც უკვე ცნობილი ხდები ვთქვათ, ნახვები გიგროვდება, გამომწერები გიგროვდება და ასე შემდეგ, რაღაც პერიოდის შემდეგ ეგ უკვე უბრალოდ ჩვეულებრივი რაღაცა ჰობიდან ხდება სამსახურივით, ხვდებით? ანუ ძალიან რუტინული ხდება ამ ვიდეოების კეთება და ასე შემდეგ და ძალიან დიდ დროს უთმობ უკვე რა. თუ სტაბილურად დებ ამ ვიდეოებს რა, არ ვიცი სწორედ როგორ თქვა რა. შესაბამისად, თუ ამდენ დროს უთმობ ამ ყველაფერს, შემოსავალიც გჭირდება მაქედან. და თუ არ გაგაჩნია სხვა რაღაცა პასიური შემოსავალი, აი პროსტა რომ საიდანღაც ფული წვეთავს თავზე და ჭერიდან გეცემა და ასე შემდეგ, ცხადია რომ რაღაცას, რასაც უთმობ ძალიან დიდ დროს, იმას უნდა მოქონდეს შენთვის რაღაცა შემოსავალი. მაშინ რა აზრი აქვს მაგ რაღაცისთვის დროის დათმობას? ანუ წარმოიდგინე რომ ეხა ხარ თქვათ იუთუბერი, დებ ვიდეოებს ყოველ, ნუ კაი, დღე არა, მაგრამ რამოდენიმე დღეში ერთხელ, გამოდის რომ აი ეს მთელი effort-ი რაც წეგან მქონდათ ვიდეოს დასაწყისი ჩამოთვლილი, ეს ყველაფერი ისევ აქ არის, ანუ ძალიან დიდ დროს უთმობ ამ ყველაფერს და არხს და ამ ვიდეოებს შენთვის არ მოაქვს არანაირი შემოსავალი, ხო? და ფინანსები ხო გჭირდება ზოგადად საარსებოდ. კაი მესმის, როდესაც რაღაცა 14 წლის ბავშვი ხარ და YouTube-ი და YouTube-ს იწყებ, იმიტომ რომ უყურებდი ვიღაცა უცხოელ YouTuber-ებს, ხო? უბრალოდ ენთუზიაზმია და უბრალოდ რაღაცა საქმისადმი ბავშვური სიყვარული გაგაჩნია, ხო? კაი მესმის, როდესაც რაღაცა კომპანია გაქვს, ან რაღაცა პასიური შემოსავალი, ხო? ან რაღაცა სამსახური გაქვს, სადაც იმხელა effort-ს არ დებ და დრო გრჩება იმისთვის, რომ მე YouTube-ზე გააკეთო რაღაცა კონტენტი, ხო? ან მაგალითად default-ად დაბადებიდან მდიდარ ოჯახში ხარ დაბადებული და გაქვს ყველაფერი და უბრალოდ რაღაცა საქმე გინდა რომ გაერთო და აკეთებ ვიდეოებს YouTube-ზე. ეგეც მესმის, აი ეს სამი ვარიანტი, მაგრამ როდესაც ეს სამი ვარიანტი არ გაგაჩნია, არც ერთ კრიტერიუმში არ ჯდები და უბრალოდ ტიპი ხარ, რომელსაც ვიდეოების კეთება ევასება და გინდა რომ ეს გახდეს შენი ცხოვრების საქმე და ცხოვრების ბოლომდე ვიდეოებს აკეთებდე და YouTube-ზე კონტენტს დებდე და content creator-ი იყო, მაქედან შემოსავალი გჭირდება, ხო? და როცა არ არის, აი არ არის. სად მიდიხარ? რა თქმა უნდა, ეძებ გზებს, რომ შემოსავალი გქონდეს. და ამ გზების პოვნის პროცესში კარგავ იმ მუღამს აი ამ ვიდეოების გაკეთების და ამ კონტენტის კეთების, იმიტომ რომ ამ ძიებაში უცებ ხვდები, რომ სხვა რაღაცეები გაინტერესებს, აი იქ რაღაცა და გაინტერესა, აი აქეთ რაღაცამ და გაინტერესა, აი ის იმან მოგხიბლა, ამან მოგხიბლა და ასე შემდეგ და ხვდები, რომ აქამდე ამას რატო ვაკეთებდი? ანუ რატო ხარჯავდი ამდენ დროს, თანაც არც შემოსავალი არ მოქონდა და მოდი სხვა რაღაცას ვწდი რა. იქნებ იმაში გამიმართლოს და ზუსტად ეგ დამემართა მე.
დავიწყე სტრიმები ბევრად უფრო გამისტორდა ვიდეოების კეთება, იმიტომ რომ პირველი რომ შეიძლება ოდნავ, მაგრამ არანაკლები ეფორტი სჭირდება სტრიმებს, იმიტომ რომ სტრიმის დასეტაპება გჭირდება, უნდა იცოდე როგორ გაასწორო ხმა, უნდა იცოდე როგორ სწორედ დააყენო თქვა შუქი, კამერა, ყველაფერი, ანიმაციები, ოვერლეები, საუნდები, დონაციების აი ეს ანიმაციები და ასე შემდეგ, ანუ ეგ ყველაფერი კარგად უნდა შეისწავლო, თვითონ პროგრამა რითიც სტრიმავ, თქვა ჩემ შემთხვევაში OBS-ია, სხვები რავი XSplit ხმარობენ Streamlabs და ასე შემდეგ, ნუ ჩემ შემთხვევაში OBS კლასიკია. კარგად უნდა შეისწავლო ეგ პროგრამა და უნდა იცოდე რასაც აკეთებ რა, აი პროსტა ისე ერთღილაკს დააჭირე და ასე შემდეგ. ის რაც მე მინდა, პროსტა მაუსის ერთი კლიკით არ გამოვა. შესაბამისად, ანუ უნდა შეისწავლო ეს ყველაფერი და ეგეც ძალიან დიდი ეფორტია რა. მე თქვათ, ჯდები სტრიმავ, ნახევარი საათი ხო არ გასტრიმავ რამოდენიმე საათი რაღაც. მინიმუმ 2 და ზევით. ყოფილა ისეთ შემთხვევა, რომ 18 და 28 საათიც გამისტრიმავს რა. აუდგომლად არა, ნუ რა თქმა უნდა თავისი პატარა შესვენები შეიძლება რაღაც 10 წუთიანი და ასე შემდეგ, მაგრამ ჯამში რო სტრიმი არ გათიშულა რაღაცა 28 საათი, ეგეთ შემთხვევებიც მქონია რა. ძალიან დამღლელია ეგ ყველაფერი და არანაკლები ეფორტი. წარმოიდგინე რომ აი 10 საათიანი სტრიმი გაქვს რა. მოდიხარ, ჯდები და მთელი დღე ზიხარ კომპიუტერთან რა. და მთელი დღე სტრიმავ. კარგავ მთელ დღეს, ანუ მაგ დღეს სტრიმის გარდა არაფერი არ გაგიკეთებია. ძალიან დიდი ეფორტი უნდა მაგ ყველაფერს. ერთი დიდი ბონუსი სტრიმინგის ის არის რომ შენ მაყურებელს, ანუ community-ს შეუძლია რომ ხარი დაგიჭიროს რა. ჩაგიდონატოს Twitch-ზე გაგიკეთოს subscription, რომელიც სულ რაღაც 5 ლარი ღირს და აი ესეთი მარტივი რაღაცეები ჩადონატება ბევრნაირი არსებობს, გინდა donation alert-ი, გინდა Streamlabs-ი, გინდა პირდაპირ ანგარიშის ნომერზე და ასე შემდეგ რა. ვინც დონაცია არ იცით 21 საუკუნეში, გეტყვით რაც არის რა, ანუ ერთ-ერთი მხარდაჭერის გზა არის creator-ისთვის, თქვათ streamer-ისთვის ამ შემთხვევაში, სადაც შეგიძლია უბრალოდ ნებისმიერი თანხის ოდენობა ჩაუდონატო რაღაცა მესიჯით და ანიმაციით, რომელიც გამოჩნდება სტრიმზე და დაინახავს ყველა, ვინც უყურებს ამ სტრიმს. აი ეგეთი რაღაცა არის, ანუ შეგიძლია მაგალითად თავი გაიპიარო სტრიმზე, შეგიძლია რაღაცა იკითხო, რაც გაინტერესებს და ასე შემდეგ. ბევრი ვარიანტი არსებობს მაგ ყველაფრის რა. ხო და მაგიტომაც ანუ სტრიმებმა უფრო მომხიბლეს იმის გამო, რომ პირველ რიგში live content-ი არის, ანუ აუდიტორიასთან უშუალო კონტაქტი გაქვს და არა კომენტარების მეშვეობით, რაღაცა YouTube-ზე რო გიწერენ და ლაიქების და ასე შემდეგ, ანუ პირდაპირ ესაუბრები ხალხს ჩატში და მაგრა ასწორებს რა. და გხედავენ ისეც, როგორიც ხარ რეალურად. წარმოიდგინეთ, მთელი ამ დროის განმავლობაში, რაც ამდენი წელი ვაკეთებდი ვიდეოებს, არც ერთ ვიდეოში არ ვიყავი ბუნებრივი. ანუ როგორიც ვარ რეალურად რა, ანუ რაღაცა როლს თამაშობდი სულ მუდმივად, რაღაცა როლებში ვიყავი რა. თავიდან ეს იყო პატარა ბიჭი, რომელიც რაღაცა სუპერ პოზიტიურია და სუიცინის და სულ რაღაცაზე ღადაობს და ასე შემდეგ. შემდეგ ეგ ყველაფერი გადავიდა რაღაცა დეპრესიულ ახალგაზრდა ტიპში, რომელიც აი ცდილობს მოირგოს ისევ ის ძველი როლი, რომელსაც თამაშობდა, მაგრამ უკვე ისე კარგად აღარ გამოსდის, ანუ გაიზარდა ეს ბიჭი და რაღაცა ნიტოთ იყო და მაინც რაღაცა როლის თამაშს ცდილობდა რა, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან ბევრს უთქვამს, ბევრს მოუწერია, კომენტარებშიც კი დაუწერიათ, რომ აი რაღაც პონჩი გეტყობა, რომ ცდილობ, რომ ითამაშო ის როლი, რომელსაც თამაშობდი ადრე წლების წინ ამ ვიდეოებში რა და უკვე სიცილში თუ ღიმილში რაღაცა ნიტო არის რა, ანუ ნათამაშები ჩანსო რა. ხო, ეგრეც იყო. პრინციპში, ანუ ცდილობდი რომ ძალით რაღაცა გამეკეთებინა ისეთი რომ სასაცილო ყოფილიყო მაყურებლისთვის და რაღაც გასართობი. ამ დროს საერთოდ სხვანაირად გრძნობდი თავს და საერთოდ სხვანაირი ვიყავი რა. ამ ვიდეოში ეხლა როგორც საუბრობ, აი, ნუ ესეთი ვარ, რეალურ ცხოვრებაში აი ესეთი ვარ. არაფერს ეხლა არ ვთამაშობ, არაფერს არ ვიგონებ. ვარ ისეთი როგორც ვარ და გიყვებით იმას, რასაც ვფიქრობ რა. ამ სტრიმინგმა მომხიბლა, გაცილებით მეტი შემოსავალი ვნახე სტრიმებით ვიდრე ვიდეოებით, რასაც აქამდე ვაკეთებდი და ამიტომაც მერჩივნა რომ უბრალოდ სტრიმები გამეკეთებინა ხოლმე უფრო ხშირად, თქვათ ყოველ დღე, ვიდრე ვიდეოები და ვიდეოებს უფრო იშვიათად დებდი, მაგრამ მე ძალიან დამაინტერესა მანქანებმა. მანქანები სულ მაინტერესებდა, სულ მქონდა ინტერესი რაღაცა აი ამ საავტომობილო თემის მიმართ და არა უბრალოდ ისეთი ინტერესი რომ აი ეს მანქანა ვიცი, ეს მაგარია, ეს რაღაცა სუპერკარია და რაღაც ჩვეულებრივი ტიპები რო არიან მანქანაში რო არ ერკვევიან და უბრალოდ მოდელები რომ მოსწონთ და ასე შემდეგ რა. არა, მე ზოგადად ისეთი ტიპი ვარ, რომ ვისაც მაგრა ევასება, აი თქვათ რაღაცა კონკრეტული თემა მოეწონება და ამ თემაში ძირსაფუძვლიანად გარკვევა და ყველაფრის კარგად შესწავლა რა. ერთ პერიოდში ძალიან გამიტაცა მუსიკამ და წავედი და ხმის ინჟინერიის სწავლა დავიწყე იმისთვის რომ პროდიუსინგი დამეწყო და მე ჩემით დამეწყო რაღაცა ტრეკების წერა და ასე შემდეგ რა. და ეგრე მივიღე საუნდ ინჟინერის განათლება, რომელიც თუ იდეაში კი მადგება რაღაცეებში, მაგრამ საუნდ ინჟინერად არ ვმუშაობ როგორც ხედავთ. კიდე ბევრი თემა მაქვს ეგეთი რა. რაღაც მომენტში მივხვდი რომ უცებ ოპ მანქანები მაინტერესებს და დავიწყე ამ მანქანების შესწავლა. უბრალოდ ისე
ისე კი არა რა მოდელი რომელია და რა ბრენდი რას აწარმოებს, არა, ანუ როგორ მუშაობს და დაშლა აწყობა, ჩემით გაკეთება და ასე შემდეგ. და ყველაფერი დასრულდა იმით, რომ მაგ დროს უკვე მყავდა მანქანა, Volkswagen Polo, რომელიც დღემდე მყავს და მომინდა მაგას რაღაცა წავეჩალიჩო და აი ამ ჩალიჩების პროცესში უცებ შევქმენი ახალი არხი და ჩემით გავსვაპე 1.8 ტურბო ძრავი. და ახლა მყავს Pocket Rocket, რომელიც ავაწყე ჩემი ხელით. ყველას დახმარების გარეშე. ანუ ჩემით ავაწყე. არავინ არაფერს არ მეუნეოდა, სწორედ როგორ არის, რანაირად არის, რამოდენიმე თვის განმავლობაში ჩემით ვცდილობდი გავრკვეულიყავი რაღაცა ელექტროობაში, გაგრილების სისტემაში და ბევრ რაღაცაში ესე და ჩემით გავერკვევი ყველაფერში და ჩემით ავაწყე მოკლედ ეს. და იმ დონეზე შევისწავლე, რომ დღეს მაგ თემაზე ვმუშაობ. ნუ, კაი, ხელოსანი არ ვარ, მაგ თემაზე ვმუშაობ. ვიდეოებს მაინც ვაკეთებ ოღონდ მეორე არხისთვის და ტონის არხისთვის, ტონი ვინც არიცით და ტონის არხი ლინკს დავტოვებ აღწერაში შეგიძლიათ ნახოთ, გაეცნოთ და ბევრი საინტერესო პროექტი და რაღაცეები გელოდებათ მაგ არხზე. და ამასობაში ეს არხი უბრალოდ გაიყინა და აერში დაიკიდა. დიდი ხნის განმავლობაში კი ვფიქრობდი აქ რა გამეკეთებინა, მაგრამ აზრი არ მომდიოდა თავში და დღეს უცებ აი ესე მომინდა ვიდეოს გადაღება და დადება რა. და აი აქ ვარ. ახლაც ამ წამსაც არ ვიცი რას უპირებ ამ არხს. ანუ არ ვიცი რა ტიპის ვიდეოები მინდა რომ დავდო ამ არხზე, არ ვიცი რა ტიპის ვიდეოები მოგეწონებათ, პირველ რიგში მე მომეწონება, რა ტიპის ვიდეოები შეძლებენ იმის მიღწევას, რისი მიღწევაც მე მინდა ამ ვიდეოებით, თუ მიმიხვდით რისი თქმაც მინდა და ასე შემდეგ რა. ანუ ჩემი მთავარი შიში ის არის რომ ისევ რაღაცა ვიდეოების კეთებას დავიწყებ, ძალიან დიდ ეფორტს ჩავდებ და ვერაფერს ვერ მომცემენ, ანუ არანაირი ფიდბექი არ მექნება ამ საქმიდან და ისევ ტყუილად გავაგრძელებ რაღაცა უაზრო რაღაცის კეთება, რომელსაც არაფერი არ მოაქვს ჩემთვის. ხო და აი ვფიქრობ, რეაქციები შემიძლია, ვლოგებს ისედაც ვდებ მეორე არხზე. ვლოგები გაინტერესებთ იქით. სტრიმების ცალკე არხი მაქვს. ამ არხზეც რატომღაც სტრიმები არასდროს არ იხოდებოდა ისე რა, ანუ მეორე არხზე ცოტა უფრო უკეთესად მოიხოდა, მაგრამ მაინც ნიტო არის რა. და რატომღაც აი ეგეთ ტენდენცია შემომჩნია, რომ ჩემგან რატომღაც ნებისმიერმა ვინც არ უნდა გასტრიმოს, ანუ ვისაც არ უნდა კონდეს სტრიმი, რომელ YouTuber-საც არ უნდა კონდეს სტრიმი, რაც არ უნდა გააკეთოს უყურებენ. და ჩემ შემთხვევაში მე მიყურებენ მარტო მაშინ, როდესაც ან რაღაცაზე ვლაპარაკობ, ან ვიღაცასთან კონფლიქტი მაქვს. დანარჩენი რაც არ უნდა ვქნა, არავის არ აინტერესებს. და ყოველთვის მყავს 7 კაცი სტრიმზე. ხო, აი ესეთი დილემაც არის რა. უცნაურია, მაგრამ ეგრეა. და ნუ მოკლედ, აი აქ ვარ. შეგიძლიათ მომაწოდოთ იდეები რა. ამ Facebook ჯგუფში შეგვიძლია რაღაცა მოვიფიქროთ, არ ვიცი. უბრალოდ აი მომინდა, ჩემი ბებერი ძვლები გავატკაცუნო და დავბრუნდე ძველ არხზე. და რამე მოვიფიქროთ რა. ერთადაც შეგვიძლია მაგ ყოველფრის გაკეთება, რავი. მე გამიჩნდა ინტერესი. თქვენ თუ გაინტერესებთ, დაწერეთ ქვემოთ კომენტარებში რა გაინტერესებთ, როგორი ტიპის კონტენტი მოგეწონებოდათ, შეიძლება ანიმეზეც რაღაცეები ვიჩალიჩო, იმიტომ რომ ნუ აი აქ კი ვხედავ, რომ ანიმე თემატიკის ვიდეო გაინახვები დაწერა და მოგეწონათ აშკარად, მაგრამ ძალიან კარგად მახსოვს, რომ როდესაც დავდე ეს ვიდეო, ცოტა ნახვა ქონდა, ანუ მაგდენი ნახვა არ ქონდა, ეგ დროთა განმავლობაში დაგროვდა. რავი, ანიმე ტიპის ვიდეოები თუ გაინტერესებთ, ანიმე ვიდეოებსაც გავაძრობ რაღაცა ანიმე თემატიკასთან და ასე შემდეგ. თავარია, რომ მეც მომწონდეს ეგ ყველაფერი რა. მოკლედ, მიმიხვდით რისი თქმაც მინდა. აჰა, ჩემი დიდი დაბრუნება ჩემ ძველ არხზე. დაწერეთ კომენტარებში რა გაინტერესებთ. აუცილებლად დაალაიქეთ ეს ვიდეო. დამავიწყდა თქმა, რომ წინასწარ დაალაიქოთ ეს ვიდეო, ასე რომ თუ აქამდე უყურეთ, დაალაიქეთ ეს ვიდეო და მივხვდები, რომ ბოლომდე უყურეთ ამ ვიდეოს. თუ ეს არხი ჯერ არ გაქვთ გამოწერილი, აუცილებლად გამოიწერეთ და გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რომ არ გამოგჩეთ ახალი საინტერესო ვიდეოები, რომელსაც სავარაუდოდ დავდებ. და რავი, ნახავთ შემდეგ ვიდეოში. მადლობა მთელი ამ 11 წლისთვის ამ არხზე და იმედი მაქვს, რომ აი ეს კონკრეტული ვიდეო ამ არხის ისტორიის დასასრული არ იქნება და უბრალოდ დასაწყისია პირიქით. მადლობა ძალიან დიდი, რომ უყურეთ ამ ვიდეოს და მე კიდე გემშვიდობებით, როგორც ყოველთვის შემდეგ ვიდეომდე. See ya.